this Georgia ძალიან მოხარულები ვართ რომ საქართველოში მედია პარტნიორობის პროგრამა არსებობს. ნებისმიერი დემოკრატიის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია თავისუფალი და დამოუკიდებელი მედია. არც საქართველოს გამონაკლისი და პროგრამის მიზანიც მედიის როლისა და მედია პროფესიონალიზმის გაძლიერება. მე დიდი იმედი მაქვს რომ ეს პროგრამა ისევ გაგრძელდება და ბევრ ჟურნალისტს მისცემს საშუალებას აიმაღლოს კვალიფიკაცია და დაუმეგობრდეს ამერიკელ კოლეგებს.